ყველას მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ დინი და დღეს მინდა ვისაუბროთ მე და თქვენ მარტოობაზე და მარტოობის შიშზე. ცოტა ხნის წინ კომენტარებში დამიწერეს ისაუბრე მარტოობის შიშზე და ვიფიქრე, რომ საკმაოდ აქტუალური საკითხია ეს ბევრი ადამიანისთვის და მოდი ვისაუბროთ. ასე მგონია, რომ ყველა ადამიანს ეშინია ამ ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე, ნუ რაღაც ეტაპზე მაინც იყო დრო, როცა ეშინოდა მარტოობის. აი ერთ-ერთი ბლოგერი იყო, რომელსაც ერებო. ესეთი ბლოგერია, რომელიც რამდენიმე დღის წინ ამბობდა, რომ ანუ ძალიან ბევრს უთმობს თავის, ასე ვთქვათ, შეყვარებულს, რომელიც, რა ვიცი, მე რომ უყურებ, არ ჯდება შეყვარებულის ქცევაში ამ ადამიანის აქციები, მაგრამ ეს გოგო ძალიან ბევრს უთმობს იმის გამო, რომ ეშინია, რომ მარტო დარჩება, იმიტომ რომ ძალიან ძნელად აწყობს ურთიერთობებს, იმიტომ რომ როგორც ამბობენ, საათი წიკწიკებს, დრო ჩართულია და ასე შემდეგ. ანუ მე მიმაჩნია ეს ყველაფერი ძალიან დიდ სისულელეთ და უფრო მეტი ძალიან დიდ შეცდომად, შეიძლება ასე ითქვას. და ახლა აგიხსნით თუ რატო. ანუ ჩვენ ყველანი აბსოლუტურად ვიბადებით მარტო და მოვდივართ ამ ქვეყნად მარტო და მივდივართ ამ ქვეყნიდანაც მარტო. ანუ რეალურად სხვა ყველაფერი არის ილუზია. ანუ ჩვენს გარშემო არიან ჩვენი საყვარელი ადამიანები, მაგრამ ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ ის ფაქტი, რომ ჩვენ რეალურად ვართ მარტო. ჩვენს დემონებს ვებრძვით მარტო. დღეს სახში ვლაპარაკობ, რომ ყველა ადამიანს აქ რაღაცა თავისი აქილევსის ქუსლი, რაღაცა რაც უჭირს, რაღაცა რაც უნდა გადალახოს და რაშიც ვერავინ ვერ დაგეხმარება. შეიძლება ძალიან ბევრი წიგნი წაიკითხო, ძალიან ბევრმა ბრძენმა ადამიანმა გირჩიოს რაღაცა და გითხრას თავისი აზრი, მაგრამ თუ შენ მზად არ ხარ, არ გაქვს მიმღეობა და აი რომ გაიგებ იმის მერე არ გადადგავ ნაბიჯს, იმიტომ რომ ცოდნასა და ქმედებას შორის არის ძალიან დიდი მანძილი და თუ აი ამ მანძილის დასაფარად შენ ნაბიჯს არ გადადგავ, ეს ცოდნა საერთოდ აბსოლუტურად არაფერში არ გამოგადგა, პირიქით დაქტანჯავს ის, რომ აი მე ეს ვიცი როგორ გავაკეთო და არ ვაკეთე და კიდე ამის გამო თავს ძალიან მსუდად იგრძნობ, ხო? ანუ შენი პრობლემები შენ თავში უნდა მოაგვაროს შენ თვითონ, შიში ამ ქვეყნად ყველაფრის უნდა დაძლიო შენ თვითონ, ის რომ საკუთარი თავი უნდა იპოვო, უნდა იპოვო შენ თვითონ, ის რომ ბედნიერებას მიაღწიო უნდა გახსნა ეს შენ თავში, იმიტომ რომ აბსოლუტურად ვერავინ ამ ქვეყნად ვერ გააბედნიერებს ვინმე სხვას. ეს არის ის, რაც შეგვიძლია გავუკეთოთ ჩვენ თავს, მხოლოდ ჩვენ. და აი მე მგონია, თუ შემოდიხარ, შემოდი. მე მგონია, რომ ესე იგი ეგეთი რაღაცაა, რომ ანუ ადამიანს ეშინია მარტოობის, როცა საკუთარ თავთან არ არის გარკვეული და არ აქვს მოგვარებული პრობლემები. ადამიანი საერთოდ ძალიან ისეთი რაღაცაა, ხო? აი რაც ჩანს ერთი 10-იმდენი და 100-იმდენი კიდე არ ჩანს და ანუ შიგნით არის ეს ყველა, როგორც ის რო არის აისბერგი, ხო? ზემოთ ჩანს ძალიან ბევრი და ქვემოთ ძალიან ბევრი ასევე არ ჩანს. ასეთივე ადამიანი და ანუ ძალიან ღრმად უნდა ჩაიქექო საკუთარ თავში, გაიცნო საკუთარი თავი, შეიმეცნო. აი ამიტომ მაგალითად მე, ხო? აი ვამბობენ ხოლმე, რომ ინეტა 19 წლის ვიყო, არაფრის დიდებით არ მინდა 19 წლის ვიყო, იმიტომ რომ იმდენი რამე ვისწავლე და იმდენ შევიცვალე 19 წლიდან დღემდე, რომ შემიძლია ვთქვა, რომ ლამის სულ სხვა ადამიანი ვარ და აი ნამდვილად არაფრის დიდებით არ მინდა 19 წლის ვიყო. რა იყო კატა? საჭმელი გიყრია? მოდი მოგებ. მოდი. ხო, და ეხლა ნახეთ რა შეესახმე. ჩემი აზრით, ადამიანი რომ მათ საკუთარი თავი შეიცნო, უბრალოდ საკუთარი თავი გახსნა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეს არის რაღაც ძალიან დიდი
ძალიან საინტერესო წიგნი, ძალიან დიდი თავგადასავალი, რომელში შევიჯებათ როგორც წესი გვეშინია, მაგრამ როცა ამას ვაკეთებთ, მაშინ ჩვენი ცხოვრება სრულიად იცვლება. ამის გარეშე კიდე თითქოს ცხოვრებას ვატარებთ რაღაც ბურუსში და საერთოდ თითქოს საერთოდ არ ვცხოვრობთ. ხო, და ანუ ნახეთ რა შეიძლება ახლა. თუ ადამიანი ჩაიქექა თავის თავში, გახსნა თავისი თავი, იპოვა იქ თავისი საყვარელი საქმე, ყვება ცხოვრებით, ყვება ყოველი წუთით, ყოველი ყლუპით, ყოველი ლუკმით, ყოველი ადამიანთან ურთიერთობით, გაღიმებით, საუბრით. ასეთი ადამიანი მარტო არასდროს არ იქნება. ანუ აი რო არსებობს გამოთქმა, რომ აი ეს ნამდვილი მეგობრები მარტო ხმა ბავშვობიდან მოდიან და რაღაცა. აი ყველაფერი ეგრე არ არის. ანუ ჩვენ შეიძლება რომ ვიზრდებით, შიშები გვემატება და გვიჭირს მერე ღრმა ურთიერთობები. ან შეიძლება უბრალოდ აღარ გვიჭირს. აი მე მაგალითად ეხლა მყავს ბევრი საკმაოდ ძალიან ახლობელი ადამიანი და იმდენად მავსებენ ეს ადამიანები, რომ აი რა თქვა რა ხა ვეძებ, რომ აი ახალი მეგობარი შევიძინო, არ არის. თორე რომ კონდეს ეს მომენტი, რომ მე ხა ვეძებ 30 წლის, 40 წლის, 50 წლის ასაკში, ვეძებ მეგობარს, ვეძებ მეორე ნახევარს და შემდეგ. მე წარმოუდგენლად მიმაჩნიო ადამიანმა ეს ვერ იპოვოს. კიდაც მეგობარი იყოს, კიდაც ანუ ადამიანი პარტნიორი სანაცაც კიდა ყოფნა, ხო? ყველა ასაკში, ანუ შესაძლებელია პოვნა. მთავარი არის, რომ ჯერ ჩვენი თავი ვიპოვოთ. ანუ თუ შენ თავს იპოვი, თუ შენ ხარ თვითმყოფადი, ანუ მე არ მიმაჩნია, აი მეორე ნახევარი ვახსენე და ისეთი რაღაცაა, თითქოს ჩვენ ნახევარია და მეორე უნდა ვიპოვოთ, ეგრე არ არის. ჩვენ ვართ მთლიანი, არა, აი მეორე ნახევარი არ არსებობს. ეს არის უბრალოდ გამოთქმა უაზრო. ან ჩვენ ვართ მთლიანობა, აბსოლუტურად მთელი სამყაროა ერთი ადამიანი და უდიდესი და ულამაზესი სამყაროა. და ანუ სხვა ადამიანთან ყოფნა არის იმისთვის საჭირო, რომ იყო უფრო კარგად, ვიდრე ხარ მარტო, ხო? მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენ არასრულფასოვანი ხარ, სხვა ადამიანთან რომ ხარ, მე სრულფასოვანი ხდები. ანუ ეს არის სისულე აბსოლუტურად. ნუ ჩემი აზრი ასეთია, თქვენ დაწერეთ კომენტარებში როგორ ფიქრობთ. ანუ შენ თუ შენ თავს გახსნი უკვე რამდენჯერ დავიწყე და ვერ დავასრულე აზრი, ანუ იცი რა გიყვარს, ანუ აი მაგალითად მე დღემდე არ მომენტები, რომ ჩემ თავს მაგხომა შეგძლო კარგად არ ვიცნობ. ალბათ ბევრს გეცნობათ ეგ სიტუაცია, ხო? და აი რო არიან ხომ ადამიანები, რომ მე ვიცი, მე რა მჭირდება ამბობენ. მე ვიცი, მე როგორი რაღაცა მიყვარ. და ფიქრობი ხომ აი მე ვიცი და ანუ ყველა სფეროში რა თქმა უნდა არ ვიცი. და არასდროს ძალიან დიდი თვით ქექვა, თვით ჩაღრმავება, თვით გათხრების ჩატარება ასე თქვა საკუთარ თავში, რომ საკუთარ თავი გაიცნო ძალიან კარგად. ანუ როცა ეს ყველაფერი მოხდება და გეცოდინება, ну, ბანალურიდან დავიწყოთ, როგორი ყავა გიყვარს და როგორი საჭმელი გიყვარს, როგორი საწოლი გინდა რომ გქონდეს, როგორი ტანსაცმელი გინდა რომ გეცოს და რა ვარცხნილობა გინდა გქონდეს, როგორ ადამიანებთან გინდა რომ იურთიეს, ან როგორებთან არ გინდა რომ იურთიეს, როგორ გინდა იყოს შენი სამსახური, შენი საყვარელი საქმე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ანუ რისიკეთება გსიამოვნებს და აი ამ ყველაფერს მიყვები და ამ ყველაფერს აკეთებ, ხო? მე ანუ ნახერა შესაძლოა თუ შენ ასეთი ძალიან თვითმყოფადი ხარ, ასეთი ძალიან გახსნილი გაქვს შენი თავი, ანუ შენ გარშემო არიან მხოლოდ ის ადამიანები, ვინც ასეთები ვე არიან. ანუ არსებობს სამყაროს ძალიან ბევრი კანონები და არსებობს ესეთი მიზიდულობის კანონი, რომ აი მსგავსი იზიდავს მსგავს, ხო? ანუ შენ თუ ხაგაკ მსხვერპლის ფსიქოლოგია ყოველთვის იზიდა მტარველს, ხო, რო კტანჯოს. ამიტომ არის, რომ ეს ძალადობაში გაზრდილი გოგოები ძალიან ადვილად აღმოჩნდებიან ხოლმე ზუსტად ისეთი კაცის ქმრის ხელში, რომელიც ასევე ძალადობს ხოლმე მათზე, რომ ანუ ეს არის მსხვერპლის ფსიქოლოგია, რომელიც ადამიანს წლების განმავლობაში უყალიბდებოდა და დაჟე მოასწონს ის კატეგორია, რომელიც ქვეცნობიერად ანუ აი ასეთია, ხო? ეს ძალთ კი არ უნდა ადამიანს, ეს ყალიბდება მასში წლების განმავლობაში. Ну, აი ასევე არის, რომ ანუ შენ როცა ხარ ძალიან შენი თავი, ძალიან კარგად ხარ, როცა ვაიმე არ გეშინია და შიშისგან, ანუ როცა ადამიანს რაღაც ისე შინია და შიშისგან კანკალებს რაღაცის გამო, ხო? ანუ ყოველთვის აი რაც ძალიან გინდა, ანუ ისიც ძალიან გეშინია, ის არასდროს არ გაკ. და ანუ ძალიან ძნელად არის მიღწევადი, ასე ვთქვათ, ხო? და თუ ხარ ძალიან შვიდად, თუ შეგიძლია
რომ გაატარო ელემენტალური შენ თავთან კარგად. მე მჯერა რომ შეიძლება ცოტას, მაგრამ აუცილებლად დიპოვი მეგობრებს, რომლებიც არიან შენნაირები და შენი შენიანები, როგორც მე მითხრა, ჩემო ძალიან საყვარელმა გამომწერმა, ჩემო ჩემიანო, ხო? შენ შენიანებს პოულობ, როგორც მეგობრებს, ასევე თუ არ ყავს თქვათ პარტნიორსაც და არანაირი პრობლემა ამაში არ არის, მაგრამ ეს ხდება მხოლოდ რა. მოგეთ მოედი, ევიტას ჭირდება და სასწრაფო და იმდენი ხანი წავედი და იმდენი პოლემიკები მიდის სახლში, რომ სულ დამავიწყდა. სად გავჩერდი? მოკლედ, ანუ ძირაული რისი თქმაც მინდოდა ის არის, რომ ჩვენ ადამიანებს ძალიან გვეშინია ზოგადად მარტო დარჩენის მარტოობის დაჟე აი ისეთი მომენტის, რომ აი ადამიანი უყდება ელემენტალური უნდა რაღაცა ხელი მოკიდოს და ეგეთი რაღაცა, ხო? და გვეშინია, მაგრამ ჩემი აზრით ეს არ უნდა იყოს ფაქტორი. აი ამის გამო რომ გვეშინია, არ უნდა წავიდეთ ისეთ დათმობებზე, რომ ისეთ ადამიანთან ვიყოთ, რომელიც ჩვენი არ არის. ასევე ამის გამო რომ ვაიმე მე სიბერაში ვინ მომივლისო, მე ძალიან ჟვირი არ უნდა გავაჩინოთ, ანუ იმისთვის უნდა გავაჩინოთ, რომ გვინდა ახალი სიცოცხლე მოვიყვანოთ ამ ქვეყნად და დავეხმაროთ, რომ ასე ვთქვათ, ამ ქვეყნად ფეხი აიდგას და ჩვენი სიცოცხლე გააგრძელოს და არა იმიტომ, რომ აი მე მომიაროს და ამისთვის გააჩინო შვილი. Ну მე ასე ვთვლი. Да, ასევე, ანუ ადამიანთან, ანუ ან მეგობრობა, ან სასიყვარულო ურთიერთობა, როგორიც არ უნდა იყოს, ჩემი აზრით ესე რა, იმარტო არ ვიყო და ვინმესთან ვიქნებიო, მე ყოველთვის ყალბია და ყოველთვის ისეთია, რომ აი საქმე საქმეზე რო აღმოჩნდება, აი ზუსტად მიდგება, აღმოჩნდება ზუსტადაც მარტო ხარ. და ანუ მე მიმაჩნია, რომ ეგ შიში უნდა მოვიშოროთ მარტოობის. ჩვენი თავი უნდა ვიპოვოთ, ჩვენ თავში უნდა ჩავიქექოთ, გათხრით ეს ამუშავები, ჩვენ სულიერ სამყაროში უნდა მოვახერხოთ ღრმად. დაუახლოვდეთ და გავიცნოთ კარგად ჩვენი თავი და აუცილებლად გამოჩდებიან ის ადამიანები, ვინც იქნებიან ჩვენი ოჯახი, ჩვენი მეგობრები. ანუ ოჯახად მე არ აღვიქვავ და არ ვამბობ, რომ მაინც სისხლით ნათესავი უნდა იყოს. შეიძლება საერთოდ არ იყოს სისხლით ნათესავი, შეიძლება ბავშვობიდან სულ არ მოყვებოდეს, მაგრამ ისეთი მეგობარი გახდეს და ისეთი ადამიანი იყოს, რომ რა ვიცი, ძალიან ბევრს ვინც სულ შენს გვერდზე იყო და მოიხედა და რთულ მომენტში გვერდზე არ აღმოჩნდება, შეიძლება ეგეთ ადამიანს ბევრად ასე ვთქვათ გადაუჯოკნოს ბრწყალებში. ხო, მოკლედ აი ეს არის ჩემი აზრი, რომ ჩვენ თავს უნდა მივხედოთ, ჩვენ თავი უნდა განვავითაროთ, გავხსნათ, გავიცნოთ, დაუმეგობრდეთ პირველ რიგში ჩვენ ვიყოთ ჩვენ თავთან და გვახსოვდეს, რომ არასდროს არ ვართ მარტო, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ჩვენ თავთან, იმიტომ რომ შემოქმედია ჩვენი ჩვენთან ყოველთვის და ადამიანები კიდე, რომელიც ჩვენ დაგვჭირდება, თუ აი ასე ვიქნებით, ყოველთვის იქნებიან გარს, ოღონდ ნამდვილი ადამიანები. შეიძლება იყვნენ ძალიან ცოტა თითებზე დასათვლელი, მაგრამ აუცილებლად იქნებიან და ყალბი და ტყუილი და ისეთი ადამიანი, რომელიც გაჭირვება შენთან არ არის და ნამდვილ ხინში შენთან არ არის, იმიტომ რომ ჯავრისგან გული უსკდება რატო იმას და მე არაო, მაგისთანაც ყოველას გვერდით, მე მგონია რომ მარტოობა ჯობია. ახო, აი ასეთი იყო ჩემი აზრი მარტოობის შიშთან დაკავშირებით. დაწერეთ თქვენ გეშინიათ თუ არა მარტოობის, რას ფიქრობთ ამ საკითხზე, ზოგადად დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში, ძალიან მაინტერესებს. თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, თუ გაქვთ რაიმე საკითხები, რომელიც გინდათ რომ განვიხილოთ, დაწერეთ კომენტარებში, გამოიწერეთ არხი, თუ აქამდე არ გამოგიწერიათ. დღეიდან სალაპარაკო ვიდეოებიც იქნება ხოლმე, კოცე ეხოვით და ძალიან მიყვარხართ და მშვიდობიან დღეს თუ საღამოს გისურვებთ, იმის მიხედვით დროის რა მონაკვეთში მიყურებთ. დაკა.